გაწუხებთ ახალი ინიციატივა ჯანდაცვის სამინისტროსგან სპეციალური კითხვარების საშუალებით იმ დაავადებების გამოვლენა მოხდება, რომლის დაძლევაც ქვეყნისთვის ყველაზე პრიორიტეტული იქნება. გამოკითხვა საქართველოს მასშტაბით ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. ქრონიკა დაინტერესდა რა აწუხებთ რუსთაველებს. მაწუხებდა ღვიძლი. გულს ალბათ სიგარეს ვეწევიდო. აბსოლუტურად ჯანმრთელია. გულის პრობლემებით. ხვალიდან ჯანდაცვის რეგიონულ ოფისებში და ვებგვერდზე www.1505.gr მოსახლეობა შეუძლია კითხვაზე რა გაწუხებთ პასუხი გასცეს. ახალი ინიციატივის შესახებ შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრმა დავით სერგეენკომ გააჟღერა. მინისტრის განცხადებით გამოკითხვა ხელს შეუწყობს დეტალური ინფორმაციის მიღებას იმის შესახებ, თუ რა აწუხებს მოსახლეობას ჯანდაცვის მიმართულებით. გამოკითხვაში მონაწილეობს მსურველებს შეეძლებათ მარტივად კიარას ფორმატით გასცენ პასუხები სპეციალურ კითხვებზე, რომელიც არის შედგენილი პროფესიონალების მიერ და რომლის ანალიზი ჩვენ მოგწონს იმის საშუალებას, რომ უფრო დეტალურად გავეცნოთ იმ პრობლემებს, რომელიც ჩვენ საზოგადოების თითოეულ წევრს აწუხებს. კითხვარი შევსება მოსახლეობას 25 იანვრიდან ერთი თვის განმავლობაში შეეძლება. კითხვარის შედეგების მიხედვით ჯანდაცვის სამინისტრო გლობალურ ალიანსთან ერთად გადადგამ შესაბამის ნაბიჯებს და მიიღებს დამატებით ზომებს მოქალაქეების საჭიროებისა და მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად.